მოგესალმებით, მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიისა და ქართულის რეპეტიტორი. ჩემი ვიდეოების დიდი ნაწილი შეეხება იმას, თუ როგორ უნდა შევასრულოთ ესა თუ ის დავალება ქართულისა და ისტორიის ტესტებში. მაგალითად, როგორ დავწეროთ ესე, როგორ მოვიფიქროთ იდეები და როგორ დავალაგოთ აზრები. დღეს კი ვისაუბრებთ აზრების დალაგების არანაკლებ მნიშვნელოვან მხარეზე, როგორიცაა რიტორიკული მანიპულაციები. წინა ვიდეოში ვთქვით, რომ რიტორიკული მანიპულაციები ორ დიდ ჯგუფად შეიძლება რომ დავყოთ. პირველი არის ის მანიპულაციები, რომლებიც ცდილობს თქვენი ყურადღების ნამდვილი თემიდან გადატანას, ხოლო მეორე ჯგუფში შედის ის მანიპულაციები, რომლებიც ემყარება ლოგიკურ შეცდომას. დღეს ამ ვიდეოში ვისაუბრებთ სწორედ ლოგიკურ შეცდომაზე დამყარებულ მანიპულაციებზე. წინა ვიდეოზე ლინკი იქნება მოცემული ამ ვიდეოს აღწერაში, ანუ დესკრიფშენში. ლოგიკურ შეცდომაზე დამყარებული პირველი არგუმენტი არის argumentum ad verecundiam. ლათინურად ეს ნიშნავს მოკრძალებულობისკენ მიმართულ არგუმენტს, არგუმენტი, რომელიც ემყარება იმის იმედს, რომ თქვენ აღმოჩნდებით მოკრძალებული, დაიმორცხებთ. ამ არგუმენტს შემდეგნაირად ეწოდება ipse dixit, ანუ მან ვიღაცა ავტორიტეტმა, ვიღაცა დიდმა თქვა, მან თქვა. ამ მანიპულაციის, ასეთი სახის არგუმენტების დამაჯერებლობა მდგომარეობს იმაში, რომ ავტორიტეტები ხშირად ამბობენ ისეთ რამეს, რასაც უმრავლესობა ან ძალიან ბევრი ეთანხმება. რაც მსმენელს ან იმის ოპონენტს, ვინც იყენებს ამ მანიპულაციას, უბიძგებს დათანხმებისკენ, დანებებისკენ და კამათის შეწყვეტისკენ. ეს გამოწვეულია კონფორმიზმით. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი იმისა, რომ მივეკუთვნებოდეთ უმრავლესობას. უფრო სწორედ, გვაქვს შიში იმისა, რომ მივეკუთვნებოდეთ უმცირესობას. გარდა ამისა, ამ ავტორიტეტებს ჩვენს ხშირად შეიძლება ვეთანხმებოდეთ. და აი აქ ირთვება უკვე შემდეგი კოგნიტური შეცდომა. როდესაც ადამიანი შენი აზრით რაღაც ერთგან მართალია, აქედან თითქოს გამომდინარეობს ის დასკვნა, რომ შეიძლება შემდეგი რაღაცაც, რაც მან თქვა, მართალი იყოს. ეს კოგნიტური შეცდომა პირიქითაც მოქმედებს, თუ კი ადამიანმა რაღაც ისეთი თქვა, რაც შენ შეცდომად მიიჩნიე, ამ წყაროდან მომდინარე დანარჩენი ინფორმაციაც ავტომატურად შეცდომა დაგიქმება. შეცდომად ან ყუილად. ასეთი მანიპულაციების სიძლიერე მდგომარეობს იმაშიც, რომ გამოუცდელ და ჯერ კიდევ შესაბამის ასპარესზე დაუწინაურებელ ხალხს ეშინია, რომ დაუპირისპირდეს ავტორიტეტს. რადგან ეშინია დისკრიმინაციის დევნის, ეშინია ბოლოს და ბოლოს იმის, რომ შეიძლება მოსთხოვონ იმის დადასტურება ნამდვილად შეესაბამება თუ არა იმ ადგილს, რომელზეც აცხადებს პრეტენზიას, ან იმ სფეროს ნამდვილად შეესაბამება თუ არა, რომელზეც აცხადებს პრეტენზიას, ანუ შეიძლება მას მოსთხოვონ, რომ დაამტკიცოს რამის თუ აღემატება იმ ავტორიტეტს, რომელსაც ეკამათება. ასეთი გამოცდისთვის ადამიანი, რომელსაც სურს რომ შეეკამათოს ავტორიტეტი, შეიძლება არ აღმოჩნდეს მზად. და ბოლოს და ბოლოს დაუფიქრებელი ნაბიჯის გადადგმით მიაღწევენ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი კარიერის ან საკუთარი ჩანაფიქრის თავიდანვე დასამარებას. აზროვნების შემდეგი შეცდომა ფალაცია ფიქტე უნივერსალიტატის, ანუ მცდარი განზოგადების არგუმენტი. როდესაც ვამბობთ, რომ რაღაც ყოველთვის არის ასეთი და არავითარ შემთხვევაში ისეთი, ან როდესაც ვამბობთ, რომ რაღაც ხდება ყოველთვის ასე და არავითარ შემთხვევაში ისე, ეს არის მცდარი განზოგადების არგუმენტი. აზროვნების ამ შეცდომას ყველაზე უფრო უკეთესად ჩემი აზრით აღწერს ბიბლიური გამონათქვამი უფლის გზების შეუცნობელია, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხოვრება იმაზე უფრო მეტად მრავალფეროვანია, ვიდრე ეს ადამიანს წარმოუდგენია. შემდეგი ლოგიკურ შეცდომაზე დამყარებული არგუმენტი არის post hoc ergo propter hoc, ანუ ამის შემდეგ, ესე იგი ამის გამო, ამის მიზეზით. ეს შეცდომა ჩნდება მაშინ, როდესაც ორი რამ, ორი მოვლენა ერთმანეთს მოსდევდა რამდენჯერმე და ჩვენმა ტვინმა ეს ყველაფერი ერთმანეთთან დააკავშირა და აღიქვა როგორც მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. ეს შეცდომა განსაკუთრებით მოსალოდნელია მაშინ, როდესაც გვაქვს ისეთი ორი მოვლენა, რომლებიც მართლაც შეიძლება, ანუ ჩვენ ინტერპრეტაციის მიხედვით მართლაც შეიძლება, რომ დაკავშირებული იყოს ერთმანეთთან. ან იყოს ერთმანეთის მიზეზი და შედეგი. მაგალითად, გოგო მიმატოვა იმის გამო, რომ სამსახური დაკარგე. ესე იგი, მან იმიტომ მიმატოვა, რომ ამიერიდან ფული აღარ მექნება, ესე იგი, მას ჩემში მხოლოდ ფული აინტერესებდა. მაგრამ ასეთ შემთხვევებში ყოველთვის უნდა განვიხილოთ სხვა ვარიანტებიც, ხომ? სულ ცოტა ის, რომ შეიძლება მას მანამდეც უნდოდა შენგან წასვლა სხვა მიზეზის გამო და შენი სამსახურის დაკარგვა და მისი წასვლა უბრალოდ ერთმანეთს დაემთხვა.
ეს შეცდომა გამოწვეულია იმისგან, რომ ჩვენი ტვინი მუდმივად ეძებს დაუკავშირებელი მოვლენების ერთმანეთთან დაკავშირებას, სადღაც მიმაგრებას, რაციონალიზაციას. მას არ შეუძლია, რომ იყოს გაუგებრობაში, იმიტომ რომ გაუგებრობა, გაურკვევლობა არის ტანჯვა. შესაბამისად, აუცილებლად სასწრაფოდ უნდა იქნეს მოფიქრებული ისეთი რამ, თუნდაც ყველაზე აბსურდული რამ, ოღონდაც საგნები და მოვლენები ჩვენს აღქმაში თავთავის ადგილებზე დალაგდეს. შემდეგი არგუმენტია არგუმენტუმ ად პოპულუმ, ანუ ხალხისკენ მიმართული არგუმენტი. ხალხი ფიქრობს ასე, უმრავლესობა ფიქრობს ასე და ამიტომ არის ეს მართალი, ხო? ამიტომ არის რაღაც მართალი. ეს მანიპულატორული არგუმენტიც ეყრდნობა იმავე ბურთს, რასაც არგუმენტუმ ად ვერეკუნდიამ, ანუ ჩვენი მოკრძალებულობისკენ მიმართული არგუმენტი. და ეს ბურჯი არის შემდეგი, ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ მივეკუთვნებოდეთ უმრავლესობას. ერთი მხრივ შეუძლებელია, რომ ამდენი ხალხი ცდებოდეს და შენ იყო მართალი. მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება ხდებოდე კიდევაც, რომ ძალიანაც შესაძლებელია, რომ ამდენი ხალხი ცდებოდეს და შენ იყო მართალი, მაგრამ სანამ შენ მათ შენს სიმართლეს დაუმტკიცებ, მანამდე შეიძლება შიმშილისგან სული ამოქხადონ. ამ საკითხთან დაკავშირებით ერთხელ მამა პეტრემ თავის გადაცემაში ფიქრები თქვა ძალიან ენამოსრებულად. და რაში ადამიანის ხსნა, ადამიანის გადარჩენა, მან როგორ უნდა შეინარჩუნოს საკუთარი ინდივიდუალიზმი, ისე რომ არ საზოგადოებისგან არ გაირიყოს და ამავდროულად არ დაემსგავსოს საზოგადოებას, იმიტომ რომ საზოგადოებაში რაღაც კლიშეები არის მიღებული, თუმცა ეს კლიშეები შეიძლება იყოს ძალიან მახინჯი სტერეოტიპები, რომელსაც ვერ გაითვალისწინებ, ამ დროს ვერც ეგუები, მაგრამ ბოლომდე ვერც ამბობ ამ ყველაფერზე უარს, რადგან მარტო ხარ, ერთი ხარ და ერთი ხშირ შემთხვევაში რაც არ უნდა მართალი იყოს საზოგადოებაში, ის თვალში მაინც მარცხდება. ღირს კი ასეთ სიტუაციაში ომი, ბრძოლა, თუ უბრალოდ ყველაფერს უნდა შევეგუოთ. რადგან ჩვენ ყველამ შესანიშნავად ვიცით, რომ ხალხს შეუძლია ინდივიდის განადგურება, თუ კი მასში დაინახა მტერი, მტრული ელემენტი, ან ის, ვინც ანახებს მათ საკუთარ ცდარობას. და ის, რაც შეუძლია ხალხს ინდივიდის წინააღმდეგ, იწყება ჩაქოლვიდან და სრულდება ისეთი დევნით, რომ ადამიანმა შეიძლება პურიც კი ვერ იშოვოს. შემდეგი ლოგიკურად მცდარი რიტორიკული მანიპულაცია არგუმენტუმ ად ბაკულუმ, ანუ ქართულად წკეპლის არგუმენტი. ეს არგუმენტიც ისევე როგორც არგუმენტუმ ად ვერეკუნდიამ და არგუმენტუმ ად პოპულუმ ეყრდნობა ადამიანის შინაგან შიშებს, რომელიც მიიჩნევა, რომ არსებობს და ძალიან ხშირად ნამდვილად არსებობს და რაც თავარია, მანიპულატორმა იცის, რომ ეს შიშები ნამდვილად არსებობს. მაგალითად, როდესაც თქვენი უფროსი აღნიშნავს დამატებით იმ ფაქტს, რომ უამრავი კანდიდატი გარეთ ელოდება და ერთი სული აქვს, როდესაც დაიკავებს თქვენს პოზიციას და ამავდროულად შეპარვით გთავაზობთ, რომ იმუშაოთ ზედმეტად. ან მაგალითად ასეთი არგუმენტი. ესე იგი, მე ძალიან ხშირად ვუსმენ რუსულ YouTube-ს, პრინციპში მხოლოდ რუსულ YouTube-ს ვუსმენ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს რა ხდება ამ ხალხის თავში. და წავაწყდი ერთ ძალიან მაგარ ბლოგერს, მის არხს ჰქვია Oksana MS. ეს არის საფრანგეთში მცხოვრები რუსი ქალის ვიდეო ბლოგი და მისი ერთ-ერთი თემატიკა არის ფემინიზმი, განიხილავს შესაბამის სიტუაციებს. და ერთხელ მოყვა ასეთი შემთხვევა. მისი ერთ-ერთი გამომწერი წერდა, რომ სამსახურში თავის კოლეგა მამაკაცთან ჰქონდა შეკამათება ფემინისტთან დაკავშირებით და ამ მამაკაცმა გამოგდო ასეთი არგუმენტი. აა, თანასწორობა გინდათო? მაშინ მოემზადეთ შავი სამუშაოებისთვისო. და ამ არგუმენტმა გამოიწვია ამ ქალის გონების პარალიზება. სიმართლე გითხრათ, შემი გონების პარალიზებას გამოიწვია, იმიტომ რომ ეს არის შედევრი მანიპულაცია, ეს არის ძალიან ჩახლართული, ძალიან მამაძაღლური მანიპულაცია. ძალიან სულელური ამავდროულად, მაგრამ ძლევამოსილი. და რა შემდგომარეობს ახლა მისი ძლევამოსილება? იმაში, რომ ამ ქალს ჰქონდა იმის რწმუნებულება, ის აზრი, რომ მართალია კაცები ხშირად ძალადობენ ქალებზე და ამისთვის არესჯებიან, მაგრამ სამაგიეროდ ისინი მუშაობენ შავ მძიმე სამუშაოებზე, მაღაროებში და ასე შემდეგ, რისი გაკეთებაც აუცილებელია და თუ კი უახლოეს მომავალში რობოტიზაცია არ დაიწყო, ამ საქმეების შესრულება კაცების გარეშე იქნება ძალიან ძნელი თუ არა შეუძლებელი. მეორე მხრივ, ამ ქალს არ უნდა მძიმე სამუშაოს შესრულება, ძალიან აშინებს ეს პერსპექტივა და მას უნდა ოფისის სამუშაო. მას უნდა რომ იჯდეს ოფისში, ისევე როგორც ამ კაცს, რა თქმა უნდა. ამ კაცსაც უნდა ოფისში ჯდომა და თეთრი სამუშაოს კეთება თეთრი ხელებით, ხო? მაგრამ ამავდროულად მას უნდა ისიც, რომ ნებისმიერ ქალზე მაღლა ედგეს, მიუხედავად იმისა, რომ
Araperi im ეგრეთ წოდებულ ტრადიციულ მამაკაცურ საქმეებთან მის საქმიანობას არ აკავშირებს და არც უნდა წარმომიდგენია ეხლა რომ დაკარგოს თავისი ოფისის სამუშაო და თავისი სურვილით წავიდეს მაღაროში სამუშაოდ. იმისთვის კი არ მუშაობს ის ოფისში რომ მე მაღაროში წავიდეს, ან მაღაროში მუშაობა უნდა და ოფისში დაიწყო შემთხვევით მუშაობა. ესეთი რამე წარმოუდგენელია. ბიჭო, საღარაში მჭირდება კაცი და იმუშავე. Dedeciam, siuristii unde dacă mă suli ca vidă. S-a oră și ta vidă. Aravin, opisidan, tavisi nebit armedis magaroși. Imediat mi-e tak nebit. Dar at cum am da? Escați da, nu am calis, am ur azers, am ur șișs, da? Și adginez arăciul brivi argumenti, sau strat ceahlar tuli, de tau ca și da, calebis მამაკაცებთან უფლებრივად გათანასწორებას მამაკაცების წამოსვლა შავი სამუშაოებიდან. თან ტოტალური წამოსვლა. ანუ ქალები აიქმებიან ადამიანებად ხვალიდან და მამაკაცები ეგრევე ტოვებენ პროტესტის ნიშნად მაღაროებს, ქვის სამტეხლოებს და ასე შემდეგ. Და რაც თავარია, ამ არგუმენტში იგულისხმებოდა არამხოლოდ ის, რომ ქალებთან უფლებრივად გათანასწორების შემდეგ მამაკაცები ტოტალურად წამოვიდოდნენ შავი სამუშაოებიდან, არამედ ისიც, რომ ტოტალურად შერეკავდნენ შავ სამუშაოებზე ამ უფლებრივად გათანასწორებულ ქალებს. რადგანაც თუკი თანასწორები არიან, კეთილი ინებონ და ზიდონ ლოდების სიზიფესავით. მაგრამ ნავარჯიშები გონება, რომელსაც სამისო კბილი უკვე მოცვლილი აქვს, მაშინვე მიხვდებოდა მინიმუმ იმას, რომ დღევანდელი მოსახლეობის რაოდენობის და უმუშევრობის დონის პირობებში არავინ არ წამოვა თავისი ნებით დაკავებული სამუშაო ადგილიდან იმის გამო, რომ რაღაც საზოგადოებრივმა ჯგუფმა მოიპოვა რაღაც უფლებები. პირიქით, თუ კი ამ ჯგუფის უფლებები დაკავშირებულია შრომით უფლებებთან, მით უმეტეს, ვინც უკვე ზის თავის ადგილზე, ის ყველა ბჭყალით ჩაეჭიდება თავის ადგილს, რათა არ ემსხვერპლოს ამ უფლებამიღებულებთან კონკურენციას. გარდა ამისა, საუკუნეების განმავლობაში პატრიარქალური საზოგადოება და კანონები სპეციალურად უზღუდავდა და არ უშვებდა ქალებს კაცების სამუშაო სფეროებში, რადგან ეს სფეროები დაკავშირებული იყო კაცების პრივილეგირებულობასთან და ქალების სახით ერთი მხრივ მთლიანად იყო ჩამოშორებული კონკურენტების ეს ფენა. მეორე მხრივ ქალებს არ უშვებდნენ იმ საქმეებში, რომლის კეთებაც საზოგადოებრივ კიბეზე წინსვლასთან იყო დაკავშირებული. არაფერს აღარ ვამბობ იმაზე, რომ თუ კი ოჯახში განათლება ვინმეს უნდა მიეღო და იყო შეზღუდული შესაძლებლობა, განათლებას იღებდა მხოლოდ ბიჭი. ტრადიციულ საზოგადოებებში, რომლებსაც საუკუნეების წინ მიეკუთვნებოდა მთელი მსოფლიო, გოგონებს პრინციპულად არაძლევდნენ განათლებას, ამის შესაძლებლობა რომს ჰქონოდათ. ან ასწავლიდნენ მხოლოდ იმას, რაც ქმრის მომსახურებისთვის დასჭირდებოდა. ასე რომ, თუ კი ქალების უფლებების თემა უფრო წინ წავა და ქალები საბოლოო დარწმუნდებიან იმაში, რომ მათ შეუძლიათ ყველაფრის კეთება, რაც შეუძლიათ და რაც აინტერესებთ, კაცები კი არ დატოვებენ თავიანთ სამუშაო ადგილებს, არამედ მთელი ძალით ჩაეჭიდებიან. რადგან მათი მთავარი მოტივაცია, როდესაც სამსახურს შოულობდნენ, იყო არა ის, რომ ამაზე დაყრდნობით შეძლებოდათ ქალის ცემა ან ფსიქოლოგიური ძალადობა მათზე, არამედ ის, რომ მათ სჭირდებათ ჰქონდეთ შემოსავალი და იყვნენ დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეულები. ხოლო ჯერჯერობით ის ნათელი დრო, როდესაც ადამიანს ფულს მისცემენ იმაზე დაყრდნობით, რომ ის არის ადამიანი და არა იმაზე, რომ ის არის დასაქმებული, ჯერ არ დამდგარა. როდესაც ეს დრო დადგება, მე მინდა მჯეროდეს, რომ უპირობო საბაზო შემოსავალი გაიცემას ქესის მიუხედავად და არა მხოლოდ მამაკაცებზე. მაგრამ თუ ფემინიზმმა განიცადა რეგრესი და ქალებმა მოვადუნეთ ყურადღება და ისევ და ისევ ჩვენინებით დავბრუნდით უკან მომავალში, სავსებით შესაძლებელია, რომ ისეთ ჰუმანურ დროშიც კი, როგორიც არის უპირობო საბაზო შემოსავლის დრო, ეს ჰუმანურობა გავრცელდეს მხოლოდ მამრობით სქესზე, როგორც იყო სულ რაღაც ერთი საუკუნის წინ. და ბოლო რამ, რაც მინდა ვთქვა ამ მცდარი არგუმენტის ირგვლივ, არის ის, რომ ადამიანის უფლებები არაა დამოკიდებული იმაზე, თუ რომელ სფეროშია ადამიანი დასაქმებული, ან რა შეუძლია მას, რისი ნიჭი და ტალანტი აქვს. არამედ პირიქით, რომელ სფეროში იქნება დასაქმებული ადამიანი, ეგაა სწორედ დამოკიდებული ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე. თუ კი ადამიანის უფლებები შეეხება ორივე სქესს, იშლება ზღვარი ქალისა და კაცის საქმეებს შორის. და ადამიანს ეძლევა შესაძლებლობა პირველ რიგში იმისა, რომ მიიღოს განათლება და სქესის მიხედვით ამ სფეროში მას აღარ განარჩევენ. მას ეძლევა შესაძლებლობა, რომ აღმოაჩინოს თავისი უნარები, განავითაროს ისინი და აკეთოს ის, რაც შეუძლია, რაც იცის, რაც მოსწონს და არა ის, საიდანაც მიუთითებს
მიუთითებენ ან გადაანაწილებენ ზემდგომები. Am argumentis absurdulobă isița rom kalebs romlebmats moipoves uplebebi, mat choris shromis uplebebits, vegar garekaven raime samushaoze mati nebis saqinaagdegot, radgan eg uplebebi soret imistvisaa rom iqo ik daaketo is რაც შენ გაწყობს და არა ის საიტკენაც მიგერეკებიან ან გაიძულებენ. Როგორც ნახეთ, ეს არგუმენტი მრავალმხრივაა აბსურდული, მაგრამ ყველაზე სასაცილო ისაა, რომ ეს კაციც და ეს ქალიც ორივენი მუშაობდნენ ოფისში ერთსა და იმავე პოზიციაზე. Მაგრამ კაცმა მაინც მოახერხა ის, რომ კაცების უპირატესობა, რომ ისინი მუშაობენ მძიმე ფიზიკურ საქმეებზე, მიეწერა საკუთარი თავისთვის. Ანუ ის არ არის მაღაროელი, არამედ არის გალსტუკიანი პეპელა. Magram tavs maits miakutnebs mat, visats gadmoskhmuli aks am mamakatsuri sakmis kurtkheba. Da garda amisa daashina khali imit rom es magharoebidan khalebis uplebebis gamo gamokseuli katsebi daikavebdnen ara mis adgils, aramed maits da maits khalis adgils da am khals mouzevda samushao adgilis datoveba. Anu ak chans is rom khalebs miukhedavad imisa rom isini stavloben da taviati shromit aghzeven tanamdebobebs, dghemde amadlian imas rom isini arian am tanamdebobebze, an am samsakhureobri pozitsiebze da mianishnebe rom isini ar unda qopiliqnen am adgilas, aramed mat daikaves კაცის ადგილი. Ამიტომ მათი მდგომარეობა მერყევია. Კიდე ვის გიგრძნიათ ეს ტენდენცია, ძალიან მაინტერესებს, რომ დაწეროთ კომენტარებში. Შემდეგი ლოგიკურად მცდარი არგუმენტია ცირკულუს ვიციოზუს, ქართულად მოჯადოებული წრე, ან მანკიერი წრე. Ეს არის ისეთი არგუმენტი, როდესაც ცდილობენ დასკვნა გამოიტანონ ისეთი წანამძღვრებიდან, რომელთა სიმართლეც თავად არის დამოკიდებული დასკვნის სიმართლეზე. Ან და იყოს პირიქით, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ნამდვილად მართალია წანამძღვრები და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მართალი დასკვნა. Თუ კი რა თქმა უნდა, ეგ დასკვნა გამომდინარეობს წანამძღვრებიდან და არა პირიქით, რომ დასკვნა იყოს ჯერ მართალი და ამის მიხედვით იყოს წანამძღვრები მართალი. Მაგალითად, ქალებს საუკუნეების განმავლობაში არ აინტერესებდათ კარიერა. ის, რომ დღეს ქალები ისწრაფვიან კარიერისკენ, მხოლოდ ფემინიზმის გამოწვეულია. შესაბამისად, ქალებს არ აინტერესებთ კარიერა. Ამ ორი წანამძღვრის სიმართლე დამოკიდებულია იმაზე, გავარკვევთ თუ არა, რომ ქალებს ნამდვილად არ აინტერესებთ კარიერა. ჩვენ საიდან ვიცით, რომ იმ მრავალი საუკუნის განმავლობაში ქალებს არ აინტერესებდათ კარიერა? ის, რომ ქალები შესულები არ არიან ისტორიაში, ის, რომ ქალები არ იყვნენ ხშირად მეფეები და არ იყვნენ ხშირად მმართველები, ის, რომ ქალებს არ ჰქონდათ შემოსავალი თავიანთი და თავიანთი კარიერა, ეს არ მიუთითებს მხოლოდ იმაზე, რომ ქალებს არ აინტერესებდათ ეს. Ეს იმაზეც მიუთითებს, რომ ქალებს რაღაცა ამაში ხელს უშლიდა. Რაღაც ძალიან დიდი. Მაგალითად, მიზოგინია. Შემდეგი ლოგიკურად მცდარი არგუმენტია non sequitur, ანუ დასკვნა არ გამომდინარეობს წანამძღვრებიდან. Მაგალითად, როდესაც გვაქვს ორი წანამძღვარი. ქალი მარტო ხელაა და ეს ქალი ცხოვრობს სოფლიდან მოშორებულ გორაკზე. დასკვნა. ესე იგი, ეს ქალი კუდიანია. Თუმცა ეს დასკვნა შუა საუკუნეებში სულაც არ ჩანდა როგორც ლოგიკური შეცდომა პირიქით. Კიდევ ერთი მაგალითი. Როდესაც პოლიტიკოსები ამბობენ შემდეგს: ჩვენ მოწინააღმდეგე სახელმწიფოსთან ურთიერთობის ყველა დიპლომატიური ხერხი ამოვწურეთ. Და დასკვნა. ესე იგი, აუცილებლად ჯარი უნდა შევიყვანოთ. Ეს დასკვნა მხოლოდ მათ მოეჩვენებათ ლოგიკურად და შესაბამისად, ვისაც ძალიან უნდა ომის დაწყება რაღაცის გამო. Სხვა შემთხვევაში ეს დასკვნა წანამძღვრებიდან არანაირად არ გამომდინარეობს, ისევე როგორც კუდიანის შემთხვევაში. Შემდეგი არის მცდარი დიქოტომია. დიქოტომია ბერძნულად ნიშნავს ორად გახლეჩას. ეს არგუმენტი გვიხატავს შემდეგ სიტუაციას. Გვაქვს ორი ურთიერთსაწინააღმდეგო, ან ორი, მხოლოდ ორი ალტერნატიული მოვლენა, რომლებიდანაც მხოლოდ ერთი უნდა ავირჩიოთ, მხოლოდ ერთს უნდა მივემხროთ. Ai ასეთ ილუზიას გვიქმნის, რომ ეს ორი ერთად შეუძლებელია და მესამეც გამორიცხულია. Ანუ სხვა ვარიანტები საერთოდ გამორიცხულია. Მაგალითად, ქალს ორი გამოსავალი აქვს: ან გათხოვდეს, ან განათლება მიიღოს. იგივე შეიძლება ითქვას ან გათხოვდეს, ან კარიერა გაიკეთოს შემთხვევაზე, ან გათხოვდეს, ან დამოუკიდებელი იყოს შემთხვევაზეც, ხომ? Albat ar dakjirdebat imis damatebit chexseneba rom sami vertat, anu es gatkhoveba, kariera, ganatleba shvenira tavsdeba ertmanetan, tuki vinme specialurat ar gvishlis amashi khels da ar tsdilobs chvens moktsevas tavis stereotipshi. An ar tsdilobs mskhvelqlat cheiziros meori adamianis arseboba. Ai sul es aris dgheistvis, didi madloba quratghebistvis. Ratkmounda ritorikuli manipulatsiebit, chemi er chamotkhlili manipulatsiebit ara moizureba, mi autsilbat gavagzeleb ritorikuli manipulatsiebis videoebis serias. Didi madloba quratghebistvis da nakhvamdis.